მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მინდა სიხარულით გაცნობოთ, რომ ამა წლის 20 ივლისიდან ვიწყებთ პოეზიის 10 წუთის მეხუთე კრებულისთვის მასალის მიღებას. ვისაც გაქვთ სურვილი, რომ თქვენი შემოქმედება გახდეს ამ მართლაც ლამაზი პროექტის ნაწილი, 20 ივლისიდან 20 აგვისტოს ჩათვლით მასალა უნდა გადაუგზავნოთ პროექტის ტექნიკურ მენეჯერს ქალბატონ ხათუნა ცომაიას. ადრეც მithქვია და გავმეორდები, ჩვენთვის ყოველი ახალი კრებული არ არის მხოლოდ რაღაცა ერთი წიგნი. ეს არის ერთმანეთის მხარდაჭერა, ახალი ავტორების აღმოჩენა და აი ამ პოეზიის სიყვარულით გაერთიანებული ადამიანების საერთო ისტორია. მოკლედ გელოდებით თქვენი ლექსებით. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ეს მეხუთე კრებული იქნება განსაკუთრებული რა. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას და წინასწარ მადლობას გიხდით ნდობისთვის და აქტიურობისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, ვიწყებთ მუშაობას პოეზიის 10 წუთის მეხუთე კრებულზე, რომელიც შეკრავს ხუთ ტომს და შემდეგ უკვე გადავალთ სხვა წიგნზე, სხვა სათაურით. აი ახლა რაც შეეხება კრებულის შესახებ ინფორმაციას მოგაწვდით უფრო დაწვრილებით. თითოეულ ავტორს დაეთმობა წიგნში ორი გვერდი, ესე იგი ერთი ფურცელი. თემა იქნება თავისუფალი. მასალა უნდა შეადგენდეს 12 სტროფზე მეტს. გისურვებთ წარმატებებს. 24 საათის მანძილზე თქვენ სამსახურში მიგულეთ. დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით.